უყურეთ, დრონი აქვს ორი ცალი დამონტაჟებული, სადაც გინდა წადი და დრონი ააფრინე, გადაიღებს და ისევლე დადგება თავის ადგილზე. მოდი ვიზუალურად ნახე, აი ვიზუალურად ნახე. მე არ ვიცი, მე იმდენად კმაყოფილი ვარ და მადლიერი ამ დიზაინერების, შეხედე. გიო, ისა დათო 4-4-ზე. აბა ჩამოთვალი რა აქვს პლუსი. ეს არის BYD Leopard 3 Ultra, ევროპული ვარიანტი, ვერსია, ევროპული. 2026 წლის მოდელი, სრულად ევროპული ვარიანტი, სრულად ელექტრო, რომელიც ერთი დატენვით გადის 500 კილომეტრს, არის 4-4-ზე, ძალიან ძლავრი 73 კილოვატიანი ელემენტი აქვს და რაც მთავარი არის უმაღლესი კომპლექტაცია, 360 გრადუსი ხედვის კამერა ავტომობილს, აქვს ძალიან ტევადი სათავსოები, დიდი საბარგული, მოყვება სამი დამტენი, სიდენიები გადადის წინ, სავარძლების გაგრილება, გათბობა, მასაჟორი აქვს ავტომობილს ყველაფერი, ავტოპარკინგი, შეგიძლიათ ავტომობილი თავისით დააპარკინგოთ, სენსორები, რომლებიც სანტიმეტრებს გიწერს, თუ რამდენი სანტიმეტრი არის დაბრკოლებამდე დარჩენილი. მოდი ვიჭებო თქვენც. ტყავის სავარძლები, როგორც კარგად ხედავთ, შავი ფერის ინტერიერით და მინდა კარგად ნახოთ ორივე ფერი, იმიტომ რომ ორივე შავი და ვერცხლისფერი, ძალიან ლამაზი ფერები. გიო, მოდი, აი პროსტო მოსახლეობას ანახე, აი შიგნით სალონი ანახე უბრალოდ, სალონი. სალონი ანახე უბრალოდ. აი სიდენიები წინ გადმოდის, ხო? დიახ, ყველაფერი მოძრაობს. ყველა სიდენიები გადმოდის, უბრალოდ ეს ვიზუალი ნახე. და ახლა შიგნით ანახე სიჩქარეთა კოლოფი, ხო? ესეთი რბილი ავტომობილი და რატომ უნდა გადაიხადო საწვავში ამდენი ფული მითხარ? ჰა? გიჟი ხო უნდა იყო რომ ფული გადაიხადო ამდენი საწვავში, ხო? დაბრძანდით? ძალიან მაღალი ხარისხის ავტომობილია. უყურეთ, დაბრძანდით. აი ჩვენ კარგად ხო ზიხარ? აი მოიწი გიო, აი შეხედე. ეს ქალისთვის ხო არის ვაფშე აი სასწაული. ამას ჩამოწევ? დაქოქილია? უყურე. აქედან შეხედე ვიზუალურად. შეხედე. ჭერი მთლიანად იხსნება, ხო? პანორამული ჭერი, ლუქი. აი უყურეთ როგორია. ვიზუალურად ძალიან მაგარია. მოდით. აქედან ნახე. და ისა ზვიადი მოდი დაკეტე. აი დაკეტე. ეს ავტომატურად ჩაკეტე. აი შეხედეთ. აი უყურეთ, მე არ ვიცი.